ანასტასია დღეს როიცოდე, შენი ჯერია მაღაზიაში რო ჩახვიდე. ხო, აი ნელა იყავი, ფიხირაფის ეძა მოკლეა. ინგა დისტრიბუციის თედო იყო მოსული დღესა. კი, თამო იყოებ დაახლოებით 1 საათის წინ მოსული გავესტუმრე და რატო გავორბიხარ ისე მაგ ბიჭს მე არ მესმის. უიმე გოგო მაღონებს ძაანა, მოუკრეფავში არის გადასული. დაუსრულებელი მესიჯობა გაგონილა. კაი ახლა ხო რა იყო დიდი ამბავი. ომარიკო, რატო არ ჩამოვიდე ეს ხალბატონი თვითონ? მაინც მე გამომგზავნა, თან დედა სნიკერს მოგცემსო. აი რა ბოთე ხარ რა, მოგატყუა. სნიკერსებში მახტებინი ახლა კიდე ფულები რა. კაი გოგო რა იყო მიეცი ბავშვსა. აი ომარიკო მიდი ჩემ სახელზე. დედა ისევ თედო მობრუნდა. ინგა გეხვეწები გავარსაწყობში არ ამაქ ამის ინერვები რა. კიდე სალმები. ზარვა ბატარა ბიჭი. დამუნ არ გამოჩენილა ხო? უი რა ვიცი აბა თედო არ მოსულა დღეს. კი როგორ არ არის? აი იქ არის საწყობში შესული. წადი ახლა დროზე სახლში. დამუნა როგორ ხარ?